სახალხო დამცველი ლაფანყურის სპეცოპერაციის გამოსაძიებლად სპეციალური კომისიის შექმნას ითხოვს. Ომბუდსმენმა თავის ანგარიში ის ინფორმაცია გამოაქვეყნა, რომელიც ყოფილი ხელისუფლების მიერ ოფიციალურად გაჟღერებული ვერსიისაგან განსხვავდება. უჩან ანუაშვილის განცხადებით, ასოცი ჩეჩნური წარმოშობის მოქალაქე საქართველოში გასული წლის გაზაფხულზე ძალოვანი სტრუქტურების მაღალჩინოსნებმა ჩამოიყვანეს და ვაზიანისა და შავნაბადას სამხედრო ბაზაზე წრთნიდნენ. Მათ იარაღიც შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირებმა გაუფორმეს. ნანუაშვილი ამბობს, რომ საქართველოს ძალოვანი უწყებები ჩეჩენ მეომრებს ჩეჩნეთში გადასასვლელად ეგრეთ წოდებულ კორიდორს პირდებოდნენ. ლაფანყურთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვითხოვთ საპარლამენტო დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას, გამდინარე იქიდან, რომ გვაქვს ახალი ინფორმაცია კონფიდენციალური წყაროებიდან და ასევე გარდაცვლილთა ოჯახის წევრებიდან. Საუბარი არის იმაზე, რომ შეიძლება იკვეთებოდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობის მხრიდან სერიოზული დანაშაულის ჩადენის ნიშნები. აქ საუბარი არის უკანონო შეერაღებული ფორმირების შექმნაზე და ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენთვის არის მოცული, არის ძალიან საყურადღებო. Ამის გამო სწორედაც არის მოთხოვნა ჩვენი, რომ პარლამენტმა უნდა დაიწყოს ამ საკითხზე საუბარი და უნდა დაიწყოს აქტიურად კომისიის შექმნისკენ უნდა გადაიდგეს რაც კონკრეტული ნაბიჯები. სახალხო დამცველის ანგარიში ნათქვამია, რომ კონფიდენციალური წყაროცნობით ჩეჩენი მებრძოლების ჯგუფთან უშუალო კავშირი ჰქონდა შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილ მოადგილეს გიელ ორთიფანიძეს, ასევე შინაგან საქმეთა ყოფილ მაღალჩინოსნებს სანდრო ამირიძეს და ზურა მაისურაძეს. ომბუდსმენის თქმით, სპეცოპერაციის შედეგად გადარჩენილი ადამიანები საზღვარგარეთაც სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნების დახმარებით მოხდნენ. Ამცველის მოხსენებას დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე გია ლორთქიფანიძე გამოეხმაურა, რომელმაც სააგენტო ინტერპრეს ნიუსთან სახალხო დამცველის ანგარიში მოყვანილ ფაქტებს აბსურდული უწოდა. Რომ დაკვითხეს, გვითხრეს, კიდევ კარგი გავარკვეთ, რადგან ჩვენ სხვანაირი ინფორმაცია ჰქონდა და ახლა სხვანაირად იკვეთებაო. მე როგორ უნდა ჩავამეყვანა და დამეხოცა ჩეჩნები? მე ვიყავ ერთადერთი, ვისაც კონფლიქტი მოუვიდა სამინისტროს ყოფილ ხელმძღვანელობასთან, რომ ღონისძიება არ დაწყებულიყო. ხუთი წუთიდან ხუთ საათამდე გავწელე დრო, თვითონვე ჩეჩნები და ქისტები მივუყვანებ, რომ გაერკვიათ სინამდვილეში რა იყო და როგორ იყო. ჩემი პირადი აზრია, რომ ბევრი რაღაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნაჩქარევად გაავრცელა. Კადრებიც ნაჩქარევად აჩვენეს და ბევრი ინფორმაცია არასწორად გაავრცელეს. Ეს იყო რუსების მიერ კარგად ორგანიზებული სპეცღონისძიება, რომლებმაც ისარგებლეს, რომ საქართველოში წინასაარჩენოდ ყველა სტრუქტურა არეული იყო. დღესვე სახალხო დამცველის ანგარიშსა და ლაფანყურის სპეცოპერაციაზე კომენტარი გააკეთა შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა. მერაბიშვილის განცხადებით, საქართველოს ოფიციალური ორგანოები ქვეყნისათვის ტერორისტული იმიჯის შექმნას ცდილობენ. კითხათ, რომ ეს არის სრულიად იდიოტური ბრალდება. Უფრო მეტი კომენტარის გაკეთება ასეთ განცხადებებზე შეუძლებელია. ეს არის მცდელობა საქართველოს შეუქმნას იმიჯი როგორც ტერორისტული ორგანიზაციის და ტერორისტული სახელმწიფოს. მე მინდა შეგახსენოთ, რომ მსგავსი განცხადება ბოლოს გააკეთა პატრუშევმა და მე მეცოდება ის ადამიანები, რომლებიც ახმოვანებენ რუსეთის სპეცსამსახურების პირდაპირ დაკვეთას. სახალხო დამცველის ანგარიში მოხვედრილ მოყვანილ ფაქტებს გამოეხმაურა ყოფილი ომბუდსმენი და სასჯელო ხსურების მინისტრი სოზარ სუბარი. მისი შეფასებით, სახალხო დამცველის მიერ გამოქვეყნებული ლაფანყურის სპეცოპერაციის დეტალები სააკაშვილის ხელისუფლების გასამართლების საფუძველს იძლევა. ძალიან სერიოზული თემებია წამოწეული, ძალიან მნიშვნელოვანი თემები, რომელიც შეიძლება გახდეს ძალიან სერიოზული გამოძიების საფუძველი და არა მარტო გამოძიების, არამედ სააკაშვილის რეჟიმის გასამართლებისა და შეფასების საფუძველი შეიძლება გახდეს, მაგალითად, როცა ლაპარაკია ლაფანყურის საქმეზე. სახალხო დამცველის ანგარიშში საუბარია იმაზეც, რომ სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი ადამიანების ცხედრები მათ ოჯახებს გლდანის ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე გადასცეს, რაც ომბუდსმენის თქმით დამატებით კითხვებს ბადებს. ლოპოტას ხეობაში სპეცოპერაცია მას შემდეგ დაიწყო, რაც 27 აგვისტოს სოფელ ლაფანყურის მკვიდრი ხუთი ახალგაზრდა გაუჩინარდა. მათი პოვნა 28 აგვისტოს მოხერხდა. ოფიციალური ვერსიით, საქართველო დაღესტნის საზღვართან შეიარაღებული ჯგუფის შესახებ ინფორმაცია პოლიციამ მათი დაკითხვის შემდეგ მიიღო. შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების ცნობით, ანტიტერორისტული ოპერაციის შედეგად სამი სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა, ხოლო 11 დივერსანტის ლიკვიდაცია მოხდა.